Ევროპის ეკონომიკა იმაზე დაბალი ტემპით ვითარდება, ვიდრე ნავარაუდები იყო. ევროკომისიამ გამოაცხადა შემძირებული ეკონომიკური განვითარების და გაზრდილი უმუშევრობის მაჩვენებლები. ევროზონის ეკონომიკური ზრდა აგრძელებს კლებას. წინასწარი მონაცემებით ამ წელს ეკონომიკური ზრდა შემცირდება 0.4%-ით. მომავალ 2014 წელს ეკონომიკურმა ზრდამ შესაძლოა შეადგინოს 1.1%, რაც წინა პროგნოზთან შედარებით 0.1%-ით ნაკლებია. რაც შეეხება უმუშევრობის მაჩვენებელს მომავალ წელს, იგი შეიძლება კვლავ გაიზარდოს 0.1%-ით და შეადგინოს 12.2%. წელს უმუშევრობის მაჩვენებელმა შეადგინა 12.1%. საერთო ჯამში ევროპის მთავარ პრიორიტეტებად კვლავ რჩება ეკონომიკური რეფორმების გაგრძელება და შრომის ბაზრის რეგულირება. ადმირალ მარკეცის მონაცემებით, დღეს დოლართან მიმართებაში წამყვანი ვალუტები და ძვირფასი ლითონების ფასები შემდეგნაირად გამოიყურება. ფასმა მოიმატა ნავთობზე 0.5%-ით და ვერცხლზე 0.32%-ით. ფასმა კი უმნიშვნელო დაიკლო მხოლოდ იაპონური ენაზე 0.6%-ით. ევრომ დოლართან მიმართებაში მოიმატა 0.19%-ით. წყვილი იმყოფება ფლეთში, რომლის საზღვრები 1.353 და 1.354 ნიშნულები. ამჟამად ვაჭრობა მიმდინარეობს ამ ნიშნულებს შორის. გუშინდელი დაღმოვალი მოძრაობის შემდეგ ნავთობის ფასი დღეს გადასულია საკორექციო მოძრაობაში. დღევანდელი ვაჭრობისას მან მოიმატა 0.5%-ით და ბარელზე შეადგინა $93.84. დღეს ოქროს ფასმა მოიმატა 0.28%-ით და უნციაზე შეადგინა $1,311.